ქვია? როსთ. აი, ნორმალური სიმაგრის დაბალი არიან თუ კიდე შუალო ზომისები არიან, რა. ერთი იყო დაბალი და დანარჩენები ნორმალურები. მე მგონი თურქებიც არიან შერეული, ერთი თურქულად ლაპარაკობდა. ჩორჯი. ერთი რუსულად ლაპარაკობდა, ერთი ჩინურად მესვერი ნახევარი ისა რა ქვია თურქული და მივყიდე როგორც იქნა პასები ის. ყველა ენა. ხო, ჩაურია ცუდ-ცუდ. მერე შემოვიდა ერთი რუსული, რომელმაც იცოდა. იგი და გავიგე ეხლა რაც თქვა ეს თურქულად. და რო შემოვიდნენ გავეტყო, აი მე ხო არაფერი წამოგწონს. თურქული წასწოდნი. და როგორ არის გამარჯობა? მერაბა. ჩინურად. ჩინურად არ ვიცი, თურქულად. თურქულად რა? მერაბა. მერაბა? მაშინ როცა დაბინა.